არ ვიცი ხლა მე რამდენი თუნა დაუბრუნდეთ იმ თემას რომელზეც ჩვენ ადრეს გვისაუბრია. ესე იგი ერთი მე არ იმას ვიქნეს რა ქვია არ მაღირსეს და არ მაცადეს იმაში რუსეთში რო ვიყავი პუსნაი ტოჩკაში შესვლა და ლამის გადამაყოლეს იმ ჭამას და მეორე არის ეს დავითაშვილი რომელიც გადააყოლეს იმ პუტინთან ვახჭამს რა. არ ვიცი სასწაულია პირდაპირ ესე იგი ჩვენ გვინდა ტერიტორიების დაბრუნება ლაპარაკს კი არა პუტინთან ერთად რომ შენ ჰაერს უთქავდიო ის საერთო ჰაერს რატო უთქავდიო მაგიდაზე რატო იჯექიო ესენი არიან ავანტყოფები კიდე ერთხელ გეუბნები მაგრამ ჩვენ ხო კარგად ვიცით ეს საიდან მოდის ეს ნაც ტელევიზიები და ეს ნაც მოძრაობა ამას თვითონ კი არ ლაპარაკობს ამას ეუბნება ქართულ ოცნებას ამერიკის შეერთებული შტატები თქვენ როგორ გაბედეთ თქვენ უნიათოებო კვე ბოდიში და იმნაირებო და ამნაირებო როგორ გაბედეთ პუტინთან ერთ მაგიდაზე ჯდომაო ამას ეუნება ამერიკის შეერთებული შტატები ხელისუფლებას თორე ნაც მოძრაობა გამტარია უბრალოდ გამტარი ესენი არიან ლაპარაკობენ უბრალოდ ამერიკა ლაპარაკობს ნაცების პირით ვიცე-პრემიერის გარშემო აგორებული სკანდალის შემდეგ ლევან დავითაშვილი დუმილს არღვევს. ჩინეთში გამართულ ფორუმზე გადაღებული რეზონანსული ვიდეო კადრების შემდეგ დღეს ეკონომიკის მინისტრი პირველად გამოჩნდა მედიის წინაშე და გავრცელებული ინფორმაციის უარყოფას შეეცადა. დავითაშვილი აცხადებს, რომ ქართული დელეგაცია პროტოკოლს გვერდს ვერ აუვლიდა და სწორედ ამ მიზეზით იმყოფებოდა ერთსუფრაზე კრემლის დიქტატორთან. პოლიტიკური ოპონენტებისთვის მინისტრის განმარტებები არასაკმარისი და მიუღებელია, ოპოზიცია დავითაშვილს პარლამენტში იბარებს. დეპუტატები ვარაუდობენ, რომ მთავრობის წევრმა ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტს პეკინში ბიძინა ივანიშვილის გზავნილები ჩაუტანა. ნატალი ჯახუტაშვილი მუშაობს თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნატალი, უფრო კონკრეტულად რას აცხადებს ეკონომიკის მინისტრი მირს გარშემო აკორებულ სკანდალზე? ლევან დავითაშვილი დღეს პირველად გამოჩნდა მედიასთან ჩინეთიდან დაბრუნების შემდეგ. დღის მეორე ნახევარში ჩაინიშნა საგანგებო ბრიფინგი მის უწყებაში, სადაც მინისტრი შეეცადა ახსნა განმარტებების გააკეთებას, როგორც ჩანს საქართველოს ვიცე-პრემიერისთვის ორი კვირა საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის, რომ მას მოეფიქრებინა თავის გასამართლებელი არგუმენტები იმ სკანდალურ ვიდეო ჩანაწერებთან დაკავშირებით, რომელიც იხილა ქართულმა საზოგადოებამ. ლევან დავითაშვილი უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას, რომ მასა და პირადად ვლადიმერ პუტინ შორის რაიმე სახის ფარული მოლაპარაკება, შეხვედრა ან კომუნიკაცია შედგა, თუმცა მინისტრი ვეღარ უარყოფს იმ ფაქტს, რომ ის ნამდვილად ვახშმობდა ვლადიმერ პუტინთან ერთად ერთ მაგიდასთან ერთ სუფრაზე და რომ ის რუსეთის დიქტატორის სიტყვით გამოსვლას დიდი ყურადღებით უსმენდა 11 წუთის განმავლობაში. ამასთან დაკავშირებით მთავრობის წარმომადგენელი ამბობს, რომ მოქმედებდა პროტოკოლის მიხედვით და თითქოს ვერ დაარღვევდა წეს, რადგან მისი განცხადებით პოლიტიკური დემარშის გამოცხადება ვლადიმერ პუტინისთვის უპატივცემულობის გამოხატულება იქნებოდა ჩვენი პარტნიორებისთვის, რაც ბუნებრივია სიმართლეს არ შეესაბამება იქიდან გამომდინარე, რომ პოლიტიკური დემარშის გამოცხადება აბსოლუტურად ყველგან მიღებული ფორმა არის და ჩვენ გვახსოვს არაერთი შემთხვევა, როდესაც მაგალითად გაეროში ან თუნდაც ეუთოში სხვადასხვა სახელმწიფოს წარმომადგენლები პროტესტის ნიშნად ტოვებენ დარბას მაშინ, როდესაც სიტყვით გამოდის რუსეთის ფედერაციის მაღალჩინოსანი და ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ისინი ბოიკოტს მთელ დარბას უცხადებენ. ხას გაუსვამ, რომ ჩვენ არანაირი მოლაპარაკება, დიალოგი, შეხვედრა ამ შემთხვევაში არ ქონდა და ეს არის სრულ ინფორმაცია და სპეკულაციები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დიპლომატიური ეტიკეტი და პროტოკოლის დაცვა. ეს არის პატივისცემა მასპინძელი ქვეყნის მიმართ და არანაირად, რა თქმა უნდა, ეს არ არის რაიმე ტიპის დავუშვათ სხვა ჟესტი ამ შემთხვევაში ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენლების მიმართ. ჩვენ ვიცავდით ზუსტად დიპლომატიურ პროტოკოლს, მაგრამ ამავე დროს ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი, რა თქმა უნდა, მიუღებლობა ოკუპაციის მიმართ და ასევე ჩვენ არ გვაქვს რაიმე სხვა ტიპის ურთიერთობა, რომელზეც თქვენ საუბრობდით, დამატებით შეხვედრები, კარს მიღმა დიალოგი და ასე შემდეგ. ეს რამე არ არსებობს, უბრალოდ ასეთი ფორმატი არ არსებობს. და აქედან გამომდინარე, ჩვენი ქცევა იყო იმ დიპლომატიური პროტოკოლის და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენი პარტნიორი ქვეყნის მიმართ პატივისცემის გამოხატულება. სხვა შემთხვევაში ეს ზუსტად პატივისცემა ეს იქნებოდა ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან არასწორი დამოკიდებულება. ქართული
ოცნების ლიდერები დღეს მთელი დღეა ცდილობენ ლევან დავითაშვილის აქციელის გამართლებას, უფრო მეტიც ხელისუფლების წარმომადგენლები პირდაპირ აცხადებდნენ, რომ ლევან დავითაშვილის ნაცვლად რომ ყოფილიყვნენ იმ ფორუმზე მოიქცეოდნენ ანალოგიურად და არ დატოვებდნენ დარბაზი მომენტში, როდესაც სიტყვით გამოდიოდა ჩვენი ქვეყნის ნომერ პირველი მტერი, რომ შევაჯამოთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელისუფლება საერთოდ ვერ გრძნობს უხერხულობას, რომ ერთ სივრცეში საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი იმყოფებოდა ვლადიმერ პუტინთან ერთად და მასთან ერთად ვახშმობდა. Თქვენ ლევან დავითაშვილის მაგივრად რომ ყოფილიყავით იმ ფორუმზე და სიტყვით რომ გამოსულიყო ვლადიმერ პუტინი, დემარშს გამოუცხადებდით თუ არა და დატოვებდით თუ არა პროტესტის ნიშნად დარბაზს? რაიმე სახის შეხვედრაზე ყოფნა ლევან დავითაშვილისა ვლადიმერ პუტინთან, როგორც რასაც თქვენ ბძანებთ, ეს არის ჭორი, არ შეესაბამება სინამდვილეს. ნებისმიერ საერთაშორისო ფორუმზე მოიქცეოდი ეტიკეტის შესაბამისად. ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობა მნიშვნელოვანია და თუ ეხა ისეთი ადამიანი იღებს მონაწილეობას, რომელიც შეიძლება ჩვენთვის პრობლემა იყოს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ საქართველომ არ ითქოს აღნიშნულ პროექტს. იმიტომ აქ საუბარია ქვეყნის მომავალზე და საუბარია იმაზე, რომ ქვეყანამ დამატებითი ბენეფიტები მიიღოს. დარბაზს დაწოჯი თუ არა პირადად ჩვენ მაგალითად დავითაშვილის მაგივრად რომ ყოფილიყავით? ითხარით პასუხი, ეს ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო. მაგ ლოგიკით თქვენ როგორც ავითარებთ ლოგიკას და გაგულისებული სიტყვას მაწყვეტილებს, იმას ნიშნავს, რომ უნდა გამოვიდეთ ყველა საერთაშორისო ფორმატიდან, სადაც შეიძლება მოხდეს პუტინი, ლავროვი და ასე შემდეგ, და ესე იგი იზოლირებული უნდა იყოს დანარჩენი მსოფლიოსგან. თქვენ თუ გინდათ რომ ფორმატებიდან გამოვიდეთ, სადაც არის რუსეთი, ეს არ გამოვა. ჩვენ არც ერთ ორგანიზაციას იმის გამო რომ იქ რუსეთია, საერთაშორისო ორგანიზაციებს, სადაც ჩვენი პარტნიორები არიან, არათუ დავტოვებთ, არამედ ჩვენ შევეცდებით რომ ყველა ფორმატი გამოვიყენოთ საქართველოს ეროვნული ინტერესებისათვის, მათ შორის დეოკუპაციის და მათ შორის ზეწოლის, რასაც ვცდილობთ ხოლმე და თქვენ გვიშლით ხოლმე. ამ სკანდალურ ფაქტთან დაკავშირებით დღეს განცხადება გააკეთა ხატია დეკანოიძემ. ევროოპტიმისტების საკანონმდებლო ორგანოში იბარებენ საქართველოს ვიცე-პრემიერს და ეკონომიკის მინისტრს. მათ ექნებათ ლევან დავითაშვილთან ერთადერთი კითხვა, თუ რა სარგებელი მოუტანა საქართველოს ჩინეთში წასვლამ და რა აუცილებელი იყო პეკინის ფორუმში მონაწილეობის მიღება, მაშინ როდესაც იქ იმყოფებოდა ვლადიმერ პუტინი. ამ ინიციატივას დანარჩენი ოპოზიცია ერებიც მიესალმებიან და ისინი აცხადებენ, რომ ბუნებრივია ლევან დავითაშვილი დამოუკიდებლად არ მოქმედებდა, ის ხელმძღვანელობისგან იღებდა დავალებებს. მათი თქმით, დღეს ქართული ოცნება უკვე დეკლარირებულად ამბობს, რომ დგას რუსეთის გვერდით. მაშინ, როდესაც ოკუპანტი ქვეყნის ყველაზე უფრო სისხლიანი მართველის, ჰააგის ტრიბუნალის მიერ დამნაშავედ გამოცხადებულ ადამიანს დარბაზში უსმენს საქართველოს ვიცე-პრემიერი, ეს არის უდიდესი ცვლილება მათ შორის საგარეო პოლიტიკაში. Ну, არ ვიცი ხა, რაზე უნდა ელაპარაკო ხალხს, აი ამათ, რაზე უნდა ელაპარაკო. მათი ლიდერი თვალებში უცინმებდა და უცინოდა პუტინს და ამბობდა, რომ მე პუტინის თვალებში რომ დავინახე სიყვარული აღმოვაჩინე ლამისო ყველაფერი და ომის მერეც ყველა სტრატეგიული ობიექტი გადაუფორმა რუსეთს. იმითი გვაზდიკებით ხდებოდა რუს ტურისტებს ლარსე და ეს ნაძირლები გველაპარაკებია ჩვენ, რომ არ უნდა დაველაპარაკოთ რუსეთსო და რა გასაკვირია ხალხო, აგერ ეხა აი კელი დეგნანი იგივე განცხადებებს აკეთებს ამერიკის ელჩი იან კელი, ამბობს აშუშუ არავითარ შემთხვევაში არ დაინდობს არავის, ვინც თანამშრომლობს რუსეთთან და საქართველოს არასწორი გზით მიყავს. ანუ რას ამბობს, ხედავთ? არ დაინდობსო. ეს არის მუქარა. ეხა კელი, ეხა იან კელი არ არის ეხლა ელჩი ამ შემთხვევაში, მაგრამ ის დიპლომატად რჩება. ის საგარეო საქმეთა და ესე იგი ამერიკის სახელმწიფო ხელისუფლების დაქვემდებარებაში, ეს კაცი დიპლომატია. და ამერიკელი დიპლომატი, როდესაც ამბობს საქართველოს არ დავინდობთო ჩვენო და საქართველოსი არ დავინდობთო იმასო, ვინც რუსეთთან ითანამ, ეგ რას ნიშნავს, იცით რომ? ანუ ახალი სანქციები წამოვა ადამიანებზე, ანუ ახალი დივერსია, ვიღაცას გააგორებენ, მოუწყობენ რაღაცას თავიანთი აგენტურის მეშვი, ვიღაცას დაჭერა შეეცდებიან. ანუ ეს ხალხი პირდაპირ მუქარაზე არიან და ხელისუფლებაც ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ ну ცდილობს რომ როგორმე რაღაცნაირად ლავირება გააკეთოს, მაგრამ ეს ესე არ გამოვა. აბა არ გვინა ჩვენ ტერიტორია, აბა ტერიტორიული მთლიანობის გასაღები სადებს ზიმბაბვეში თუ იმაში რა ქვია, ნამიბიაში თუ გვინეაში თუ სადებს?
Ar rotem de uda vitmino, tam nadzirala dasavletis expozitsia. Eli chamovida Evrokavshiris khemdvaneli ak sakartvelosh da tkua ro phrenebi rato una. Esegi es phrenebi aqt khelshi gachkherili. Ekhla chven vitsit rom es azimuti aviakhazebi kide ragatsa akhali aviakompania shemodi sakartveloshi. Esegi milioni kartveli adamiani uda iqos esegi sashidel dgomar varna chamopri dedaka. Ekhla larsi ramden una gamoiaros ekhla kho es ari ara khelsaqreli. Mere ekhla am vizo mimoslazets esegi apt esegi kartuleba esegi sigije sakijetchi vchorobt khalko da esegi ekhla am gvelpirvelma gamoatsqo siujeti rom am phenebtan dakavshirebit es karasini kho esegi tsetshi da kotsonshi datsves kide imis gamo ro ragatsa konspiratsiuli ragatsa is mosmena ragatsa saubari khonda eseni eseni vinarian ar vitsi kide ertkhvi mora mara sanam eseni ar ganadgurdebian politikurat manamdi ar moisveneben da ai gai minda shemoktavazot da phrenebze kide akhali skandal avari kitkhobis mtavari adresati dges kamerebs daemala irakli gharibashvili romeli samtaro bogonizebas estreboda gonizeba ise datoba rom jurnalistebs tvalitats ki ar guinakhavs shesabamisad mis mimart kitkhobi ise rcheba skandaluri audio chaneceris gamokveqnebis shemdeg radgan zura babashidze romeli tsaris premier ministris oficialuri tsarmomadgeneli rusetan urtiertobis sakitkhebshi phrenebis akhdgen Este დაკავშირებით Gregori Karasintan mola parakebs Irakli Gharibashvilis nebartvis garashe vera atsarmoobda shesabamisad premieris mimart kitkhobi chndeba isev ghia ratom atquebnen sazogadeobas titkos rusetma phrenebi sakartveloshi tsamkhrevat agadgina Gharibashvilma ar gvepasukha tumtsa ministra kabinetis tsevrebi da konkretulad justitsiis ministre romelsets chven vesaubret echkvesh aqenebs pharuli audio chaneceribs avtenturebas miukhedavat imisa rom tavat audio chaneceris figurantma Zura Babashidzem avtenturoba kitkhvis nishnis khvesh ar daqene Zura Babashidze ambobs rom ukrainashi omis datskabis shemdeg aseti tipis molaparakebebi rusetis federatsiis tsarmomadginelthan Gregori Karasintan khonda tumtsa sapirispiro samtqitsebs Rati Bregadze romelits ambobs rom gadatsqoteleba rusetis federatsiam sakartvelos mtavrobastan sheutankhmeblad ertpironulad miigo tumtsa chaneceri rogorc uke gitkharit sruliat საპირისპირო სამტკიცებს რატი ბრეგაძე ამბობს რომ ფრენების აღდგენა რუსეთის ფედერაციასთან მხოლოდ და მხოლოდ ქართველი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე მოხდა. ადამიანები ერთმანეთს ხვდებოდნენ, საუბრობდნენ და არსებობს ესეთ საკომუნიკაციო არხი, მე მგონი აქ არაფერი საიდუმლო არ არის განსაკუთრებით. Ar uiți, ეს țio ki, ehla esenil, evele helisupleba, midis, tavis, martlebis, regim și ca una ila paracosa, ministrem maro, ara, arula paraki, asiar copila, dar agața imitoro, agața e că arțichit arinen, arțachit arinen, agața arceapuri dar toan, arțoadi dar toan, bolos mai ții treba și toadi, dar ar uiți, ai rote de șeileba, e scola peri gagzertes. Aia mogalate, marodem de unde ați armon, politica sa cartelos ținambe. Mi ar vicit, că e utovinoe, că e na niutiroc agartuat, vidim, că una mihuide tim niutis da brune bazi. Ar vi la pare, pot abhaze de sa mea ceablo, zici, ce e gu, pot abhaze la pere. Ara una velo tot rusetii rodis da išleba. Rusetii gerezi ar da išleba. Ora, amati, utovino tam, Ucraina, ma moi gomiro, ce ro ambob ditro, Ucraina, ver moi gem somso. Trebuie să fii to Zelenski ambob, sa ma simcă ro, zamzimem gomare obașiaria.